მოგესალმებით, ჩემო კარგებო. მე და ბობი. ეს ბობია, გაიცანით? ჩავსდეთ ახლა კამერა, მოვთავსდებით და ვიჭრავთ. ეს არის ჩემო კარგებო. სულ პატარა. ბუბუს ნახევარი. ეს არის ჩემო კარგებო, სულ პატარა, ესეთი თოი პუდელი, სახელად ბობი. უკვე 2 ღამე გაატარა ჩვენთან ბინაში და 2-3 დღეში მისი პატრონიც ჩამოვა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ჩემო კარგებო. ყოველთვის მიხარია თქვენთან ურთიერთობა, მადლობა რომ ჩემთან ერთად ხართ. ამ ცხელ დღეს იმედია ყველაფერი კარგად გაქვთ და კიდევ უფრო უკეთესობას გისურვებთ ჩემო კარგებო, იმედი ვიქონიოთ ყველაფერი კარგად იქნება. ძალიან ცხელა ეს ერთი და მე ვარ გადაჩეჩილი და გადახვიტკული, იმიტომ რომ ეს შალის ბიჭი მეხუტება. უფრო მშვიდად გრძნობს თავს, ჯერ რომ მოიყვანეს, რა თქმა უნდა, წაიწკმუტუნა, კართან ელოდებოდა პატრონს, რომელიც წავიდა და მე ნელ-ნელა მე მომეჩვია, მომეწება. ბუბუსთან ვერაფრით ვერ დავამეგობრე, იმიტომ რომ ამას რატომღაც გონია გოგო და ზედა ხტება და ბუბუსთვის ეს დისკომფორტია და ბუბუ ვერ იშორებს, ბუბუ ძალიან დაიჩაგრა ამ სიტუაციაში, ძალიან ესეთი ჰუმანური აღმოჩნდა, ერთხელაც არ მობრუნებულა და არ გაბრაზებია, არ ვიცი უთმობს თუ არ ვიცი უბრალოდ ეშინია და ასევე სასწაულად ეშინია და იმალება კატა. ბუბუსთან ერთად რო თამაშობენ კატა და ბუბუ ერთად, ისე ესენი არ თამაშობენ, რომ გაეკიდება ტახტის ქვეშ შეაძრუნეს ხოლმე. ამიტომ ტასიკოს ოთახში არის უმეტესად ბუბუ, ჩემ ოთახში არის უმეტესად ბაცო, ჩვენი ფისო და ეს ვაჟბატონი არის ჩემთან, იმიტომ რომ ეს არის ახლა სტუმარი და რა ვქნათ, მე კი ძალიან მენატრება ბუბუ მთელი დღე, მაგრამ და ღამეც, მაგრამ წეთი, ჩახტი. ეგეც. ძალიან პატარაა, მაგრამ ვერ ვიტყოდი, რომ არის უსუსური, იმიტომ რომ ძალიან კარგად ხტება სიმაღლეებზე, ძალიან კარგად იცავს თავს. ყოჩაღი ბიჭუნაა, მოკლედ. მენატრება ბუბუ, მაგრამ არა უშავს, ეს სტუმარია და ახლა ჩემი სამსახურიც არის. კონდიციონერი დავაყენეთ ტასიკოს ოთახში, ჩემო კარგებო, მომილოცეთ, აი ბავშვმა ამოისუნთქა, რაღა ბავშვია, ჩემთვის არის ბავშვი, 21 წლის გოგოა. ამოისუნთქა, გუშინ დილით მოვიდა ჩემი მეგობარი 11 საათზე და დღის 3 საათამდე ეწვალებოდა და აკეთებდა როგორც იქნა აი ამ სიცხეში იმდენი იშრომა და ისე გაოფლიანდა და ისე დაიღალა, მოაწესრიგა ყველაფერი, გაიქცა, წავედი მე ხა ჩემთან სახლში შხაპშიო და მერე დამეწყო მე. ყველაფერი აირია, კიდე კაი მოვისაზრე და ზეწრები გადავააფარე, ტასიკოსთან თაროებს, სამუშაო მაგიდას, საწოლს, აბსოლუტურად ყველაფერს. და მერე ძალიან იოლად მოვხსენი ეს მტვრიანი ყველაფერი, დავფერთხე და შევყარე სარეცხის მანქანაში. მაგრამ მაინც საწოლის თეთრეულიც გამოვცვალე, ძირფესვიანად მტვერსასრუტით ის კუთხე, სადაც ხრედდა კედელს, მილი რომ უნდა გაეტარებინა, რა თქმა უნდა, ძალიან დაიმტვერა და კედელიც კი დაიმტვერა და ის კედელიც კი მტვერსასრუტით გავწმინდა და მოკლედ ძალიან ბევრი მტვერა გამოვიტანე და მაგრამ მოვერიე. არ მეგონა სიმართლე რომ გითხრათ, არ მეგონა, მაგრამ მოვახერხე, თან ძალიან ცხელოდა გუშინ. ტასიკომ ჩართო ეგრევე, მივკეტეთ ყველაფერი ამ გასუფთავებულზე და ოთახი გაგრილდა და შიგნით არის ხალხო, აი რა გითხრათ, 64 და ძალიან მშვიდად იმუშავა. ეს ახლანდელი სამსახური, რომელიც აქვს ტასოს, თავისთავად ძალიან მშვიდია, ძალიან სერიოზული კომპანიაა, ძალიან კარგი სპეციალისტები არიან და ურთიერთობაც ძალიან ცივილური აქვს თანამშრომლებთან და ერთმანეთთან უფროსობას და არაფერი არ მძაბავსო, უბრალოდ უნდა ვიმუშაო. აი არაფერი არ მძაბავს აბსოლუტურად.
და გადაწყვიტეო, რომ როგორიც არ უნდა იყოსო ხელფასიო, აღარასდროს აღარ ვიმუშავებ იმ ადგილას, სადაც არ მომწონს მოპყრობა, სადაც არ მომწონს ეს საქანელები, ხან ავარდით, ხან დავარდით, აი ესეთი ცვლილებები, სტაბილური და ნორმალური 7 წნარი სამუშაო მირჩევნია. თანაც უკვე შეეჩვია, იცით, ისწავლა, რა უნდა გააკეთოს, როგორ გააკეთოს და აღარ არის დაძაბული. ეს სამსახურიც რო ესეთი საინტერესო და კარგი აქვს, ну მისთვის საინტერესო და კარგი თორე ჩემთვის ჯინურია. ეს სიგრილეც რო იყო, ბუბუც რო შიგნით შევიყვანე და ბუბუც რო გაგრილდა და ბუბუ ტასიკოს მიეკედლა ეს დღეები. რადგან ჩემთან ვერ არის, ტასიკოს ოთახშია და ეხლა ტასიკოსთან არის მოკლედ და აი ძალიან ბედნიერი ვარ რომ მითხრა. მე გამოიძინა ამ გაგრილებულ ოთახში იდეალურად და შაბათი კვირაც დადგა და მოკლედ რა, კაი ამბები გვაქვს. ძალიან მიხარია, მადლობა უბრალოდ ყველაფრისთვის. აი ესეთი ამბები გვაქვს ჩემო კარგებო. რადგანაც ახლა მე შინაურ რაღაცებს შევეხე, აქვე აღნიშნავ. მამაკაცის სახელი იყო ნიკი შემოსული მაყურებელი და კომენტატორი, რომელმაც მითხრა რა უბედურებაა ესო რა სახლის ამბებს რო ყვებიო. დავბლოკე რა თქმა უნდა და ვისაც არ მოგწონვართ ჩემი გარეგნობით, ჩემი შეხედულებებით, ჩემი ყოველდღიური ვიდეოებით, თუ რას ყვები და რას არ ყვები, ინტერნეტი დიდია, დამილოცნი ხართ, რასაც გინდათ და ვისაც გინდათ იმას უყუროთ. ჩვენ ვართ აქ გოგოები და ცოტა ბიჭებიც და ვურთიერთობთ როგორც ყოველ დღე ჭიქა ყავასთან. თქვენ თუ არ მოგწონთ და გინდათ რაღაცა დიდაქტიკურზე საუბარი, მასათიც არის მილიონ ენაზე. ასე რომ გზა დამილოცნია. ბობიკო, გამოდი გენაცვალე, გამოდი სიხარულო, მაგ ოთახში არ დაიკარგო. ვარგის ოთახში შევიდე და ჩანთებს შორის დადის, არაფერს არ მოიწევს. ყველაფერი კარგად არის მაგ ოთახში. გაერთოს ცოტა, გაისერნოს, გამოსერნოს. ბობი, მოდი ჩემთან. მოდი ჩქარა, მოდი ჩემო სიხარულო, მოდი. ბობო, ესა სადაც ეღავი თავი, ეს რა ძაფი გაქვს. მოდი. აი ასე ჩემო კარგებო. ეს ჭკვიანი ბიჭია, ბუბუსგან განსხვავებით, არ იპარავს ჩანსაცმელს, არ გლეჯს, არ ხრავს, სათამაშოთი თამაშობს. ბუბუსთვის თამაში არის რა, თავის ნემსივით კბილებით დაითრიოს და გაგრიჯოს. არა, ეს ესე არ არის. ძალიან ჭკვიანი ბიჭია. მიირთმევს თავის მშრალ საკვებს, აყოლებს წყალს. მოკლედ, ისე მენატრებაო პატრონს, რა თქმა უნდა, პატრონებს მეხმიანები. ვაჩვენებ ფოტოებს, ვიდეოებს, ყველაფერს. ისე მენატრებაო პატრონმა მითხრა რომ აი ერთი სული მაქვს როდის ჩავახუტებიო და მე ძალიან კარგად მესმის რომ რო წარმოვიდგენ რომ მის ადგილას შეიძლება სხვასთან მიბარებული დროებით იყოს ჩემი ბუბუ და ვენატრებოდე და მენატრებოდეს და შეშინებული იყოს ეს სადავარო აი განსაკუთრებულად ვეფერები და განსაკუთრებულად ვეხუტები და ველაპარაკები და სულ ვეთამაშები თუმცა თამაშიც არ ვიცი თავს იკავებს ჩემთან და თავის სახში უფრო თამამია, მაგრამ ჩემთან ისე არ თამაშობს. აი ბუბუმ ძალიან იცის ეს თამაშები და სირბილები და მოგახტება და გიკვეს და დაგემალება და ეს ესეთი არ არის. ბოდიშიც შევწყვიტე ვიდეო, ალბათ ამოვჭრი ამ ეპიზოდს როგორ გავვიბარ და მოვიბარ. ფშიკინის ხმა გავიგე და მივასწარი კინაღამ გადმოვიდა ტყემალი, ხარშავ ტყემალს. ჩემთან პირველი სართულის მეზობელმა საერთო ჯგუფში დაწერა, აგარელებში დაწერა, რომ ბალტყემალას ვყიდიო და ისა მოვატანინე. მომიტანა 8 კილო ნახევარი, რამდენი შეძლო იმდენი მომიტანა. მე მეტი არც მინდოდა. დავარჩიე, დავრეცხე და 2 სერიად მოვხარშე, იმიტომ რომ ყველაზე დიდი მაქვს 5 ლიტრიანი ქვაბი. ერთი დიდი ჯამი მაქვს და ერთი 5 ლიტრიანი ქვაბი მაქვს და არ მინდოდა ხა დედაჩემს აქვს უამრავი, მაგრამ არ მინდოდა ხა იქ გადაიტანე ან იქიდან რაღაცა გადმოიტანე, გავყავი და ერთი ნაწილი უკვე მოვთუთქე და მეორესაც ახლა მაქსიმუმ 10 წუთი უნდა მეტი არა. გაგრილდება, გავხეხავ სახეხზე კარგად, დავაბრუნებ ქვაბში, დავამატებ მარილს, ვადუღებ კარგად და უბრალოდ შევინახავ. ან ბოთლებში შევინახავ, ან სულ ახალი ხრახნიანი 2 ლიტრიანი და 3 ლიტრიანი კილები მაქვს. ზამთარში ცოცხლად შევაზავებ ხოლმე. არა მაქვს მე
ადგილი საყინულეში, თორე უბრალოდ გახეხილს გავაგრილებდი და პლასმასის ბოთლებში შევინახავდი. მაქვს მასეთი შენახული 3 ლიტრა ნახევარი, მაგრამ უბრალოდ ადგილი არ არის. ზაფხულია, ნაყინი გვაქვს, ყინული გვაქვს, მწვანილი მაქვს, ნიორი მაქვს, კბილები მაქვს გაყინული, ნივრის კბილები. მოკლედ, ბევრი გროვდება და ხა იმასაც რომ ყიდულობ მე ხორცს ან რაღაცა ისეც გაყინულს, უკვე ადგილი აღარ არის. ხო, ისინი შევინახე. ჟოლო ვიყიდე. და სხვა შორის გამომადგა ძალიან არატკბილი. მჟავე კი არ არის. უგემურია. დედაჩემთან მაყვალია წელს და მაყვალს გავყინავ და ჟოლოს ალბათ ცოტა უფრო გემრიელს კიდე ვიყიდი და იმასაც გავყინავ. მე მიყვარს კენტა ბოდიში. კიდე გაიქეცი. აი ასეთი იყო ჩემი ყოფითი ამბები, ყოველდღიური სახლის ამბები, რომლებიც ძალიან დაგვიწუნეს. მომწერეთ თქვენ როგორ ბრძანდებით, ცხელად გცივად რა ხდება, დასასვენებლად ხომ არ წახვედით, აუცილებლად გამიზიარეთ ფოტოები და ვიდეოები. სად ახართ, სად იმყოფებით, აქ თუ არა TikTok-ზე თუ არა Facebook-ზე. ასევე კომენტარებში ძალიან დიდი მადლობა, რომ ვინც მეთანხმებით მიზიარებთ თქვენ თანხმობას ეს სახლის ჩამონგრევასთან დაკავშირებით და დღევანდელ სიტუაციასთან დაკავშირებით ზოგადად. და ვინც არ მეთანხმებით, მადლობა მათ, იმიტომ რომ ძალიან ტაქტიანად აფიქსირებთ თქვენ აზრს და ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვიღებ განსხვავებულ აზრს, ოღონდ უბრალოდ ეს არ იყოს ლანძღვა გინება და ეს იყოს ადამიანურად ნათქვამი. გაიგე ბიჭო? გაიგე? ლამაზი ბიჭი ვარო მეო. მოკლედ გაუმეორდები და არ დამეზარება არასოდეს ამ ყველაფრის გამეორება და მეასე და მეათასე თქმა. მადლობა ჩემ არხზე, ჩემი მაყურებლებისგან ადამიანური ტაქტიანი კომენტარებისთვის და საქციელისთვის ზოგადად, იმიტომ რომ ეს კომენტარის გაკეთებაც საქციელია. ეს გამოხატული ემოციაც. ასე შემოკარგებო, კომენტარებში ასევე იყო ერთი თხოვნა, რომელსაც მე აუცილებლად და ძალიან დიდი სიამოვნებით ავასრულებ, იმიტომ რომ ამ თემაზე ლაპარაკი არ მბეზრდება. აი რიგაში სუსტად იმ წელიწადს, რომელ წელიწადსაც სოსო პავლეაშვილმა თენდება იმღერა და გაიმარჯვა, აღარ მახსოვს რამდენი გაიმარჯვა, მაგრამ თენდება კავკასიონზე თენდება ამოდის მზე და აღებს გას ჩვენი ნათელი თავისუფლება სამშობლო ჯეროდეს როგორ გვატირა მაგკაცმა და ბოლოს აიღო და გურიჯიბეში ჩაიდო რუსეთის პასპორტი და ეს არა ქვია სამხედრო სასწავლებელი დაამთავრებინა თავის უფროს ბიჭს და რუსეთში ეს არის რა ქვია მომსახურე სამხედროა არ ვიცი თქვენ ვიცით რომ სწორედ გამიგებთ და ვიცი რომ თუ რამეს მომწერთ ტაქტიანად მომწერთ მადლობა რიგაზე ვლაპარაკობთ ის მაგ წელიწადს როცა ეგ პავლეაშვილი გამოდიოდა იურმალას ფესტივალზე მამაჩემი იყო ტექსტილის საერთაშორისო სიმპოზიუმზე რიგაში იურმალაში კონკრეტულად იქვე კი არა იურმალას ფესტივალი არის ძინტარიში ძინტარი ქვია მაგ იმას დაბაა მე მგონი და მამაჩემი არ იღლება კაცი დაბერდა ამდენი რამე ნახა ამდენ ქვეყანაში იყო მაგრამ არ იღლება იმაზე იმის მოყოლით თუ რა დახვდა მას რიგაში 9 აპრილი უკვე მომხდარი იყო იქაც ეროვნულ განმათავისუფლებელი ძვრები იყო და ისიც რითი იყო მამაჩემი გაკვირვებული რომ თელ საბჭოთა კავშირში ვარო ნამყოფიო და ასეთი ევროპული და ევროპელები არსად არავინ არ მინახავს მზაობა აქვს მათო იყვნენ დამოუკიდებლებიო ჩვენ არ აგვაქვს გამოჩნდა კიდევაც რომ არ აგვაქვს ასე რომ ჩემოგარგებო მე კი არ ვიღლები შვედეთზე ლაპარაკით და კომენტარებში იყო ასეთი თხოვნა კომენტარი თუ შეიძლება მოგვიყევით შვედეთზე უდიდესი სიამოვნებით
მე ამ თემაზე ლაპარაკი არ მღლის. აი ახლა დღეს შაბათია, ხვალ კვირა, აი ამ შაბათ კვირას სტასიკოს ცალია, თან გაგრილებულია და კარხასიაძეა და აუცილებლად დავსხდებით, გამოვიტან მე ჩემ კომპიუტერში მაქვს შენახული მთელი ვიდეოები და ფოტოები, რომელიც ბევრი არ არის და მოგიყვებით, რატომაც არ არის ბევრი, ყველაფერს მოგიყვებით. აი მე თვითონ ველოდები სიხარულით აი ამ ვიდეოს შეწერას. დავსხდებით, გაჩვენებთ ამ ვიდეოებს, გაჩვენებთ ამ ფოტოებს, მოგიყვებით აბსოლუტურად ყველაფერს, გაჩვენებთ სუვენირებს, ძალიან მცირე რიცხოვაზე, იმასაც გეტყვით, რატომ მცირე რიცხოვანს, რომელიც ჩამოვიტანეთ, მოგიყვებით შთაბეჭდილებებს და აბსოლუტურად ყველაფერს და აუცილებლად გაჩვენებთ იმ ლინკსაც. აღარ მახსოვს, არ მინდა რომ შემეშალოს. კარგი travel ბლოგერია, ანუ მოგზაური ბლოგერია. მე სამეგობრო წრესთან ერთად წავიდა შვედეთში, იქირავეს მანქანა და მანქანით გადასერეს მთელი შვედეთი, ჩავიდნენ ჩრდილოეთამდე და იმის ვიდეოც ნახეთ. და აუცილებლად ჩემსაც მოусმინეთ და შეადარეთ. შედარებისთვის შეადარეთ იმას ცოტა განსხვავებულად დაინახა ცოტა. ალბათ ადამიანის ბუნებასაც გააჩნია, იცით? ვინ როგორ რას ხედავს? ჩვენ ყველაფერს იმას ვხედავთ, რაც გულში გვაქვს, ხო? ხომართალია. ამას წინათ ვნახე ასეთი ვიდეო, რომ აჩვენებენ დიდ დარბაზში შეკრებილ ახალგაზრდებს. ნუ სტუდენტები არიან, უმეტესად ახალგაზრდები არიან. აჩვენებენ ადამიანის ფოტოს და ეუბნებიან, რომ ეს არის სასტიკი დამნაშავის მკვლელის, სერიული მკვლელის ფოტო. და ეუბნებიან და თხოვენ სათითაოდ თითოეულ დამსწრეს თქვას თუ რას ხედავს მის გამომეტყველებაში და როდესაც ეუბნებიან, რომ ეს არის სასტიკი მკვლელი, მაყურებლები ამბობენ, რომ დამსწრეები ამბობენ, რომ აი თვალებიდან რაღაცა ბოროტება სხივებს, რომ მისი ნაქვთები რაღაცნაირად უხეშია, რომ რაღაცნაირად აი ტუჩები აქვს ესეთი წვრილი და ცივი, ესეთი გაშაშებული კისრის ჭერა აქვს და აი რაღაცა ნდობას არ იწრებს და ცოტა მაშინებს რომ უყურებ და ეს ერთ ჯგუფს აჩვენეს, 1.50 კაცს. მეორე 50 კაცს ეუბნებიან, რომ ეს არის კაცი, რომელმაც აი მის დროს რაღაცა ომის დროს გადაარჩინა 155 ბავშვი, თავისი სიცოცხლე საფრთხეში ჩაიგდო და სარდაფში ყავდა დამალული და მერე ზურგით ტყეში გადაზიდა ეს ბავშვები სათითაოდ და მოკლედ აი ესე და აი რომ უყურებთ რას ხედავთ და თითეული ადამიანი რო დგება ამბობს რომ აი მისი თვალებიდან იღვრება სითბო, რომ მისი ტუჩები არის ესეთი მიზან დასახული სიკეთის კეთებისკენ მიმართული ისა აქვს ესეთი რაღაცა გამომეტყველება, რომ მისი სწორი ნაქვთები კეთილშობილებას ასხივებს და აი ანუ იცით თავად მივხვდით ალბათ რის თქმაც მინდა ვაცემინებ და ვამტკიცებ. ბოდიში ანუ თავადაც მივხვდით რისი თქმა მინდოდა და რატომ ჩაატარეს ეს ექსპერიმენტი, როგორც განეწყობი, აი ისე გეჩვენება ყველაფერი. აი რაღაცა არის ლამაზი დაუშვათ და ვიღაცან გიქო და უფრო ლამაზად გეჩვენება. ესე მოქმედებს თურმე ჩვენი ფსიქიკა, ჩვენი ტვინი, ესეთები ვართ ადამიანები, სხვისი გავლენის ქვეშ ვექცევით და ძალიან ძნელია გავიგოთ ჩვენ თავშიც კი არათუ სხვაში და მასებში რა გვინდა, რა მოგწონს და რას ვფიქრობთ და სინამდვილეში ის რასაც ვფიქრობთ არის თუ არა ჩვენი აზრი. ის რაც გვინდა არის თუ არა ჩვენი სურვილი. აი რა გინდა? მე იახტაზე მინდა მოგზაურობა. იმიტომ რომ ფილმში გვაქვს ნანახი, რომ აი კარგი შეყვარებულები, რაღაცა კარგ მზიან ამინდში, ზღვიდან მოკროლილ იმაზე რა ქვია, ნიავქარში დგანან გემბანზე და იქ დიდი სიყვარულია, დიდი სინათლეა, ესენი ლამაზები არიან და აი
ფინალური მუსიკაც მიდის ფილმის და ყველაფერი კარგად ექნებათ, მათ გამორიცხულია რა თუდად გქონდა და აი სამარაჯამო ბედნიერება, აი ეს რა თქმა ბოროტსაზლია კეთილმა არსება მისი გრძელია და აი ეს კეთილის არსება გულში გვიჩქროლდება და მე რო გეკითხებია რა გინდა, მით უმეტეს თუ ახალგაზრდა ხარ, გინდა რომ ეს რა ქვია, იახტაზე გინდა, აი გინდა რომ 62 კილო იყო და აი ეს რა ქვია, ღია საცურაო კოსტიუმი გიხდებოდეს და აი ზოლებიდან ის გიჩანდეს რა ქვია, განსხვავება რუჩსა და თეთრ კანს შორის და აი გონია რომ კარგია და სინამდვილეში მე გემბანზე რომ დაგაყენონ თურმე ის აკაკ ზღვის დაავადება გაქვს და გულიგერება. აი მაგალითად როგორც მე არა მარტო გემბანზე, უბრალოდ ზღვის ნაპირზეც კი ზღვას რომ უყურებ, აი მშვიდდებიო ხალხი ამბობს და მე მეწყება ქანაობა, მართლა. გულისრევის შეგრძნება და ქანაობა მეწყება მე და ძალიან ხშირად ზღვაზე მე ზურგი ზღვისკენ მждარ ვარ და მიყურებია იმისთვის. ხისთვის და ტყისთვის და ბუჩქისთვის გინდა ეჭერეთ გინდა რა. ყველა თავისებურია, მაგრამ აი ზღვაზე დასვენება ხო მაგარი რამეა, ჯერ ხო საშუალება უნდა გქონდეს. ამის მიზეზი ძალიან ძვირი სასწავლებელი ხარ. და აი ეს სილამაზეა, ეს რუჯია, ეს რაღაცა პონტია, რაღაცა და წადი ახლა და გაიგე, გინდა თუ არა ზღვაზე. შენ ეს ფილმიდან გინდა თუ აი გათხოვება უნდათ გოგოებს, ბავშვები უნდათ გოგოებს და აღმოჩნდება რომ შეიძლება სულაც არ მინდოდა მე მეუღლე და სულაც არ მინდოდა ჩემი მოწოდება არ იყო ბავშვის გაჩენა და გახდომა უნდათ და რატომ უნდათ გახდომა? იმიტომ რომ ჟურნალში ის არის გამხდარი გოგო ხატია, ხო? ეს ყველაფერი თავს მოხვეულია და რა რთულია საკუთარ თავთან ურთიერთობა და საკუთარ თავში იმისი პოვნა რა გინდა. მე ვარ ახლა მაგ მდგომარეობაში გინდა ეჯერეთ გინდა რა. უგზავნოთ ყველაფერში ვერკვევი, ყველაფერს ვაკეთებ, ყველაფერი ვიცი, ყველაფერზე შემიძლია ვიმუშაო, მაგრამ არაფერი არ მინდა. აბსოლუტურად არაფერი არ მინდა და გადავალ ახლა შემდეგ აუცილებლად იქნება შვედეთის ვიდეო და გადავდივარ შემდეგ კომენტარებზე რომ მაკად როგორ გიყვარსო ეს ფუნფულა სათამაშოებიო და თანაც ჩვენმა ძალიან დიდი ხნის მაყურებელმა ძალიან კარგი გაგებით მომწერა და მე ძალიან კარგად გავიგე როგორც მომწერა რად გინდა ამდენი სად მიგაქო სად უნდა წაიღო გავგიჟდი კიდე ამდენი სათამაშო რომ დავინახეო და მე დღეს უნდა გაჩვენოთ კიდე და რატომ მინდა იცით იმიტომ მინდა რომ უბრალოდ მინდა და იმიტომ მე მქონდა პერიოდი იმდენად ყველაფერზე ჩემ თავს ვეუბნებოდი რომ არ შეიძლება ახლა არა მომავალში დადგება დღე როცა გექნება და მოითმინე რომ მე დავიკარგე და დავკარგე ჩემი მინდა არ ვიცი რა მინდა კი ჯანმრთელობა მინდა ძალიან იმიტომ რომ ცუდი ის რომ მქონდა პერიოდი მივხვდი რომ პირველეს ყოვლისა ჯანმრთელობა ჩემი და გარშემო მყოფების ჩემ საყვარელ ადამიანებთან ერთად ყოფნა მინდა ჩემი ცხოველები მინდა და მიყვარს და მყავს აი ძაღლის აყვანაც ერთ-ერთი ნაბიჯი იყო იქითკენ რომ აი რამდენი ხანი მინდოდა და ვუკრძალავდი ჩემ თავს და მე ჩემ თავს უპოვე თერაპია უნდა მივიღო ყველაფერი რაც მინდა და ზოგი რთული მისაღებია ზოგი იოლი მისაღებია ზოგს დიდი დრო უნდა ზოგს ნაკლები დრო უნდა და მე მაინც მივდივარ პატარა ნაბიჯებით მივდივარ და იცით როცა უნდა ადამიანს ამ უნდასთვის გამოინახება ყოველთვის რესურსი უნდა სურვილები არ ხდებაო ესე ამბობენ ფსიქოლოგები და ეზოთერიკოსები და როგორ უნდა ვთქვა ეზოტერიკები თუ ეზოტერიკოსები მომწერეთ აბა არ ვიცი სწორედ ის ვისაც ეს კაცობრიობის გამოცდილება აქვს დაგროვილი არაკში, ზღაპარში, სხვადასხვა მიმდინარეობებში და მიმდევრობებში და ტომებში და ქვეყნებში და ასე შემდეგ სწავლებებში, ესე ვთქვათ, თუნდაც რელიგიებში, მითოლოგიაში რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ჯაჭვით არის ერთმანეთზე გადაბმული და ისინი ამბობენ, რომ დასკვნა გამოაქვთ ესეთი ახლა უკვე მეცნიერთა ჯგუფებს რომ ყველაზე კარგი თერაპია არის აუსრულო შენ თავს რაც გინდა და რომ სურვილები და ნატვრები არ სრულდება მიზნები იმიტომ რომ როცა გაქვს მიზანი როცა გაქვს სურვილი ნდომისა და გაქვს მიზანი
ამ ყველაფერს სამყარო უმატებს ქმედების უნარს. ქმედების უნარს უმზადებს. ანუ სურვილი გამოიწვევს მიზანს და მიზანი გამოიწვევს ქმედების, ასე ვთქვათ, დაუზარებლობას. ანუ როგორ გითხრათ, აი მე ვარ მეხუთე სართულზე, ხო, ძალიან მარტივად, თუ გაინტერესებს რა თქმა უნდა და მომწერეთ ეს ამბავი, თუ გაინტერესებს, ძალიან გრძელ სხვა ვლაპარაკობ, თუ ძალიან მიჭრელდება, მე თვითონაც მაინტერესებს და იმიტომ მინდა რომ გაგიზიაროთ და მეც ახლა ვსწავლობ და ვკითხულობ და ვეცნობი ამ ყველაფერს და ძალიან მიხარია და ძალიან საინტერესოა და მინდა რომ თქვენს გაგიზიაროთ. აბა სხვა რა არის ჩემი არხი, აზრების გაზიარება, ხო? მაგრამ თუ ძალიან ზედმეტი მომივიდა, აუცილებლად მითხარით რომ ამ თემაზე აღარ ელაპარაკო, მეტი დავეყარებ. მაგალითად ზაფხულია და მეხუთე სართულზე ვცხოვრობ და ნაყინი აღარ მაქვს. ძალიან ხშირად არის რომ აღარ მაქვს. ვცდილობთ რომ ჩვენ არ მივიღოთ ნაყინი, შაქარია მაინც და ნამწვარია და დესერტია, მაგრამ ზაფხულში გინდა ადამიანს. და აი მეზარება რა, არა უშავს, გავიკეთებ, ცივყავას გავიკეთებ, იქ რაღაცა ერთი კამფეტი გდია იმას გავწუწნი, იქ ატამი მქონია, საზამთროა კიდე დარჩენილი კაცშვილი არ ჭამს, დავიცი შევჭამ. ნაყინზე ჩასვლა დამეზარება. იცი ვიფიქრებ რომ კარგი ხა ჩადი და ერთი 10 ლარი მაგაში გადააგდე კიდე და კიდე უნდა დაგცხეს და რო ამოხვალ კიდე შხაპში უნდა შეხვიდე და მოკლედ მეზარება რა და დღეს როგორმე გადავიაროთ. აი ესე და რამდენამეზე გვითქვამს ესე, მაგრამ თუ კი მე ეს ნაყინი იმდენად მინდა რომ არ მეზარება, ეს უკვე სურვილი არ არის, უკვე მიზანია. და განსაკუთრებით ეს ციცით თურმე კი არა, როდის მოხდება, როდესაც მე მაცივარში არც აზამთრომა, არც ვიყავის გაკეთება შემიძლია, ყავა აღარ ყოფილა, როცა არც ატამი მაქვს გასაფრთხნელი, როცა არც ერთი კამფეტიც არ გორაობს, სადღაცა იქ ლანგარზე რო იცის ხოლმე გორაობა, ხო იცით? რო ავიღო და გავწუწნო და მას თქვა, რა ქვია, სურვილი მოვიკლა. არა. აი მაშინ, როდესაც იმის მეტი არაფერი არ არის, რომ მოგშივდება, იმაზე აღარ იფიქრებ რომ ის ძვირია, აღარ იფიქრებ რომ რო ჩახვალ გაოფლიანდები და ისევ შხაპში უნდა შეხვიდე, რომ გეზარება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ სრულდება მიზანი, რომელიც მოყვება სურვილს და რომელსაც მოყვება ქმედების უნარი, დაუზარებლობა. მინდა გახტომა, მინდა სიგარეტის თავის დანებება. ეს უბრალოდ მინდა, იმიტომ რომ ვიცით რომ არ მოწევს სიგარეტ, ჯანმრთელი იქნები. გახდები, უფრო გალამაზდები, ნუ შენი აზრით, ან სოციუმის აზრით სამნიშნულობა აქვს, უფრო გალამაზდები, უფრო მოგიხდება რაღაცა მოდური ჩასაცმელი, უფრო ჯანმრთელი იქნები, უფრო მსუბუქათიმლი, მაგრამ ეს მხოლოდ გინდა. ეს არ არის მიზანი, რომ აი ყველას გქონია ეგეთი, რომ იცი რა, მე დღეიდან ვარჯიშობ. დაბადების დღესაც მივდივარ, მაგრამ მარტო იმას მივირთმევ, კიტრს, ყველას და იმას, რა ქვია, შემწვარ ქათამს მხოლოდ და არ მინდა ბატონო ის ხაჭაპური და კრემიანი ტორტი. მე ნაზე სარბენბილი გზით დავდგები და მორჩა და გათავდა. ჩემი მიზანია, რომ აი სარკეში რო ჩავიხედები 30 ოქტომბერს და ჩემი თავი მომეწონოს, აი უფრო მეტად მომეწონოს და ვთქვა, რომ აი ყოჩახ მაგარა, ყოჩახ რა. ჩვენ ხო თვით შეფასება რამდენიც არ უნდა ვიაროთ და ვიძახოთ, რომ მე ყველაზე ჯობი ვარ, მე ყველაზე ლამაზი ვარ, ეს აფირმაციებს რო გვეუბნებიან ხოლმე ლამაზ-ლამაზი გოგოები YouTube არხზე, რომ აფირმაცია გაიმეორე და არაფერი თვით შეფასება იმის მიხედვით იწევს მაღლა, როგორ დააფასებს საკუთარ თავს, როგორ სცემს საკუთარ თავს პატივს და როგორ მოუვლი შენ თავს ყველა გაგებით. და როდესაც შენ აი ამის მიღწევა გექნება რაღაცა დათქმული მიზნის და პირობა გექნება და შესრულებული გექნება ეს პირობა, აი მაშინ ამაღლდება შენი თვითშეფასება და უფრო გამართული. აი ეს ყოფილა თურმე აი მიზნები ყოველთვის სრულდება. აი მე ისეთ სახს ვიყიდი, არასდროს რომ არ მქონია და ისე მოვაწყობ და ისე გავალამაზებ, რომ აი რო შევალ შიგნით. უბრალოდ ესთეტიურად ლამაზი კი არ იქნება, ეს იქნება ჩემი თვითშეფასება და ვიტყვი რომ ოჩახ მაკაშენის შეძელი. ან სწავლისას. ეს რაღაცა ერთგვარი გაჯიბრება საკუთარ თავთან, ოღონდ არა წვალებით. როდესაც არის მიზანი, წვალება აღარ არის, იქ პროცესსაც სიამოვნება მოაქვს, თუმცა შეიძლება კონდეს ესეთი პასაჟები ძალიან მტკივნეული.
და აქაც არის გადახლა, აქაც არის დაბრკოლება, მაგრამ ეს კარგად გამოიცინებ და გაიღვიძებ და ისე ვიტყვი, რომ დავივიწყოთ რაც იყო გუშინ, რომ მივეპარე იმ კექს, დავივიწყოთ რაც იყო გუშინ, რომ დამეზარა მუშაობა, დამეზარა წამეცადინება, არ აუშავს. მე ახლა ხო გავიღვიძე რა, ახლა უფრო კარგად გავაგრძელებ ამ ყველაფერს, ასე რომ ჩემო კარგებო, მოდით გადავაკეთოთ მინდა მიზნად და მიზანი ყოველთვის სრულდება. ყოველთვის ასრულებს ჩვენი შინაგანი მე, სული, ქვეცნობიერი, რა ვიცი, რაც გინდათ დაარქვით, სიცოცხლე და პატარა ღმერთი, რომელიც ჩვენში ცხოვრობს. ძალიან ბევრი ვილაპარაკე, მართალია რომ ძალიან ბევრი ვილაპარაკე, მაგრამ მინდოდა რომ ეს ყველაფერი მეთქვა და კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ იმას, რომ მე ბედნიერი ვარ, რომ ეს ყველაფერი შემიძლია თქვენთან თქვა ჩემ არხზე, ამიტომ მიყვარხართ თქვენს და მიყვარს ჩემი არხით, ძალიან დიდი პატივისცემით, ახლა დაგემშვიდობებით ხვალამდე და ხვალ გვაქვს ძალიან საინტერესო ჩემთვის ამბავი გასაკეთებელი, კვლავ სათამაშოები. ეს სათამაშოები ჩემია, არ ვიტყვი რომ ეს არის სხვისი. ჩემი სათამაშოებია, რომ მოიტანა კურიერმა იმხელა იყო, შემრცხლა და ვიფიქრე რომ ღმერთო ზომა არ ვიცი და მაგრამ ახლა რომ ვუყურებ, ერთი სული მაქვს როდის გავხსნი და დარწმუნებული ვარ, რომ გავხსნი, ძალიან მომეწონება და გავბედნიერდები. და სწორედ აი ამ ბედნიერებისთვის და აი ამ მინდას ძიებისთვის ვყიდულობ და არ ვეუბნები ჩემ თავს უარს. მე მქონდა პერიოდი დამოკიდებული შეიძლება ვიყავი, მაგრამ ეს იყო აბსოლუტურად გაცნობიერებული. ძალიან მინდოდა მევლო მაღაზია ხუმანაში, რომელიც ძალიან ახლოს იყო ჩვენთან რუსთაველზე თბილისში. არის ახლაც, მაგრამ მაშინ იქ ცხოვრობდით და მაშინ მქონდა ძალიან რთული პერიოდი, ეს ანტიდეპრესანტებს სანამ დამინიშნავდნენ და რო დამინიშნეს და ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი ხელმოსაჭიდი ხავსი, რომ მაშინ როცა არაფერი არ მინდოდა, აი ამ მეორადების მაღაზიაში ფასტაკლებებს რო ვნახულობდი და რო ვხედავდი ჩემთვის მოსაწონ რაღაცა პრინტებს, ლამაზ ნაქსოვილებს, მინდებოდა და აი ამას მოვეჭიდე როგორც ხალხს და აი ამ მინდა მე წინ გამომწია. ახლა მე ძალიან გულგრილად შევდივარ ნებისმიერ მაღაზიაში, იქნება ეს მეორადი თუ პირველადი თუ როგორიც გინდა იყოს და პირობ მხოლოდ იმას, რაც მჭირდება. რაც მართლა მჭირდება და რასაც მართლა ვიყენებ. მანამდე ზომა არ ვიცოდი. მე რო თქვენ გაჩვენოთ რამდენი ქსოვილი მაქვს, ქსოვილს გამოვიყენებ, მაგრამ სხვა თუ არაფერი, რამდენი ბავშვის, თოთო ბავშვის ჩასაცმელი მაქვს ნაყიდი. აუცილებლად ვიფიქრებთ, რომ მე ვერა ვარ კარგად, მაგრამ ეს იყო ჩემი მკურნალობის ნაწილი და მე ამისი მადლიერი ვარ ძალიან. აი ამ პატარა მინდასი, აი ეს რომ ფეთქავდა და რომ ანათებდა ციცინათელასავით, აი ამ მინდა მე გამომიყვანა, აი ამ მინდა მე დამარწმუნა, რომ მე კიდევ რაღაცა მინდა. მე ვდგებოდი, ვიცვამდი, წესრიგდებოდი, მივდიოდი ამ მაღაზიაში, თუმცა საკმაოდ ახლოს იყო, მაგრამ ეს ჩემთვის დიდი გადალახვა იყო რაღაცის ბარიერის, ესე ვთქვათ. მე ვარჩევდი, მე ვყიდულობდი, მე მოვდიოდი, ამ ყველაფერს ვაწესრიგებდი, ვკეცავდი, გასაჩუქებელს ვაჩუქებდი, გვერდებდებდი იმას, რაც მინდოდა შემეკერა, ჩემ შულს თავისას ვუტოვებდი. ასე რომ, აი ამან მე რაღაცა როგორც ხაშურლები იტყვიან, ხაბარზე მომიყვანა. მუღამზე, ხაბარზე. და ახლა მაქვს ეს რბილი სათამაშოებით რაღაცა ჩანაფიქრებით. ისეც არ ხდება, ეხლა რომ უბრალოდ მინდა და ვყიდულობ, მაგრამ მინდა და ვყიდულობიც არის. ჩანაფიქრებით და აი ამ ჩანაფიქრებს ან განვახორციელებ, ან უბრალოდ აი ეს მინდა მე კიდევ უფრო გამაძლიერებ შემოგარგებ. ძალიან უცნაურს და შეიძლება ბევრისთვის არ მოსაწონს ვამბობ მე აქ. რა ვქნა, რა გიყოთ, თქვენ თავად აირჩიეთ, ასეთი ბლოგერი, ეს თქვენი არჩევანია, ჩემო კარგებო. და მე ვფიქრობ, რომ ადამიანი უნდა მოგწონდეს და გიყვარდეს ისეთი როგორიც არის, თუმცა ყველაფერში არ ეთანხმებოდე, მაგრამ უნდა გაიგო მისი, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი სხვადასხვანაირები ვართ. მე თქვენი ფეხსაცმელი არ მწმია და არ ვიცი რატომ იარეთ თქვენი გზით ისე როგორც იარეთ.
თქვენ ჩემი ფეხსაცმელი არ გცმიათ, ჩემ ტყავში არ გიცხოვრიათ, ასე რომ თქვენ არ იცით ჩემი ამბები, უბრალოდ მე გიზიარებთ, თქვენ ვერ გაითავისებთ ამას და არც უნდა გაითავისოთ, მე ვერ გავითავისებ თქვენსაც და არც მევალება, თუმცა მევალება მე ასე თუ ისე წამით შევიდე თქვენ მდგომარეობაში და მივხვდე რომ ამ ადამიანს ეს რაღაცაში ჭირდება. ეს ნაბიჯი, ეს ქმედება, ეს ჩასაცმელი, ეს შენაძენი, ეს საქციელი, ეს სიყვარული, ეს სამსახური, ყველა მიუყვებით ჩვენ პატარა მინდებს, რომელიც მე შეგვიძლია ვაქციოთ მიზნად და ეს მიზნები აუცილებლად დაგვისრულდება. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ, გადავედი, გადმოვედი და ხვალ აუცილებლად იქნება დიდი განყუთვა, დიდი განფუთვა, მართლა ძალიან დიდი ფუთა, ამხელა ფუთა ჯერ არ მოსულა. თვითონ მოტანაში 10 ლარს რო ვიხდიდი, დღეს 14 გადამახტევინეს, უფრო მოცულობითაც დიდია და მძიმეაო. და ვის ხვალ იქნება ვიდეო, მხოლოდ მათთვის, ვისაც აინტერესებს ჩემი გატაცება ფუმფულა სათამაშოები. ჩემო კარგებო, რომელთმა ბევრი სათამაშო მოგცეთ, რომელიც გულს გიხალისებთ, ახლა დაგემშვიდობებით და შევხვდებით ხვალ. ხოლო ვიდეო შვედეთზე სავარაუდოდ იქნება ორშაბათს, სამშაბათს, რომელიც მეც გამახალისებს და თქვენც იმედია დაგაინტერესებთ და მოგეწონებათ. აბა ხვალამდე, კარგი საღამო, კარგი მშვიდობიანი ღამე, შევხვდებით ხვალ, კარგად.